ჩვენ არ შევძელით. ჩემო პატარა. ოლე. ეჩვევი იტალიური ქუჩების სახელებს. თათი გეტყვით მომავალ ქუჩაზეა. ეს არის ვია აპიანი 15 და უდგება ორი მეტრო. ერთი არის ყვითელი და მეორე მწვანე და ზუსტად რომელი მეტროს გაჩერებებია, ამასაც აუცილებლად გეტყვით. ესე იგი, დღეს ჩვენ ვესაუბრეთ დიზაინერებს, აი რასაც თქვენ ხედავთ, რასაც გაჩვენებთ, ისეთი ლამაზი მაღაზიები გამოდის, ისეთი ლამაზი, რომ ვერც კი წარმოიდგენთ. მაქსიმუმ გვითხრეს, არ ვიცი, ორ თვემდე გვითხრეს გაკეთებთ, რომ ძალიან სარემონტო არის, მოდი და მე თათის გარეშე არაფერი გამომივიდოდა და ძალიან დიდი მადლობა თათი. მეგობრებო, შემოგთვალებო, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ არ იცით ეს ჩვენთვის რა არის, ანუ ძალიან მიყვარს. ძალიან აი სარემონტოსაც გაჩვენებ, მე სხვათა შორის უნდა ჩამოვიდე ხოლმე, იმიტომ რომ მე აქ თათას ვტოვებ მილანში, რომ დამეხმაროს და მივიდეს ნახოს ხოლმე, ასე რომ ძალიან მალე ასევე ვაკანციასაც დავდებ, როგორ უნდა გამოვგზავნოთ ცივები. ძალიან აშინებულ ვარ, მცდნიერი ვარ, ამ დღეს ველოდებოდი ძალიან დიდხანს და როგორც იქნა, ძალიან მოვახერხებთ. აბა, ჩვენ ეს შევძელით, ერთი გუნდი ვართ. ფოტოგრაფია მაგებობი ტარიბე რომ ანდო. ოკეი. ეს რო დავტოვოთ თამო. ხო, არა, ხო. უბრალოდ შეიძლება. Forza Centrale. ხალხო, ეს არის მეტრო ტურატი, ხო სწორედ ვიძახი თათი? კი. ესე იგი ზუსტად არის აი, 5 წუთში, გაჩვენოთ. 350 მეტრი არის ხუთ წუთში არის ჩვენი მაღაზია. ანუ ახლოს არის ძალიან. ესე იგი, სანამ გავხსნით და ყველაფერს მერე გეტყვით, მაგრამ ეხლა ჩვენ აქ მოვედით რა და მინდოდა მაინც მეთქვა თქვენთვის, რომ ძალიან ახლოს არის მეტროსთან, ორივე ხაზთან. მწვანეც უდგება და მწვანეც უდგება და და გეტყვით. ეს ყვითელია, ხო? ეს არის ყვითელი ტურატი. ტურატი. ანუ ახლოს არის მეტროსთან და არ გაგიჭირდებათ მოსვლა ქართველებო. ზოგადად ცენტრალურ ქუჩასთან. კი, აქ ძალიან ისეთი აი არის, ვინც იცით, კი გეცოდინებათ, ვინც იტალიაში ცხოვრობთ, რომ ძალიან კარგი ადგილია. ბაი, უნდა ავღნიშნოთ. აბა რა, წავედით. ჩემო ქართველებო, ერთი რაღაც მინდა იცოდეთ. და თამოსკინის მომხმარებლებო, მე რასაც ვაკეთებ და რა გეგმებიც მაქვს, იცოდეთ, რომ ჩვენ, მე და თქვენ ერთად ვაკეთებთ. თქვენს გარეშე ვერაფერს ვერ ვიზავდი, იმხელა მოტივაციას მაძლევთ, ისეთ სიყვარულს მაძლევთ. აი როგორ აგიხსნათ, აი ბრძოლაში რო არის ადამიანი და რაღაცა უდიდესი ჯარი რო ყავს, ხო იცით? აი თქვენ ხართ ჩემი უდიდესი ჯარი, უდიდესი სიყვარული. არ ვიცი, მადლობა, მართლა არ შემიძლია უმადური ადამიანი უნდა ვიყო ცხოვრებისგან, რომ მე თქვენ მადლობა არ გადაგიხადოთ ყოველი მესიჯისთვის, კომენტარისთვის. თამუსკინის მომხმარებლებო, თქვენ, არ ვიცი, ჩემს მეგობრებს, ჩემს შვილებს, აი ეხლა ჩემი შვილის ვისთანაც არიან ნაირას და ნინოს, იმიტომ რომ უდიდესი სიყვარული, სითბო მოდის თქვენგან და მადლობა. და მიყვარხართ. ძალიან დიდი მადლობა გვერდში დგომისთვის. უდიდესი პატივი. თამოსკინს გაუმარჯოს. თათა გაცილებულია, არ სვავს. ქალი ოთახი და გარაჟი. ესე იგი, ეს პირველი და ბევრი სხვა. აი რომ გავხსნით წითელი ლენტით, მერე სიმღერა უნდა დავადო. გამოვიდა, ის რო არის, მგზავრები რომ მღერიან. რომ მღერიან. გამოვიდა და მართლაც გამოვიდა, გამოვიდა და მართლაც გამოვიდა ეს ჩვენი ამბავი. გაუმარჯოს, მიყვარხართ და თქვენს გაგებია, მოდი გოგო. მოდი გოგო. მოდი.